მე ჩემს ამ ერთ წუთს გავუთხოვდი აბიტურიენტებს, ზოგადად სკოლის მოსწავლეებს. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ძალიან სასიამოვნო და ძალიან საინტერესოა მათთან მუშაობა, იმდენად, რამდენადაც ბევრ რამეს ფაქტობრივად აღმოვაჩენ და ვსწავლობ მათგან. იმიტომ რომ ისინი არიან გულწრფელები, საინტერესონი და რაც ყველაზე მთავარია, არიან ადამიანები, რომელთა ხასიათსა და რომელთა, ასე ვთქვათ, განწყობაში არანაირად არ შეიძლება ეჭვის შეტანა. ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, პედაგოგიური საქმიანობიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი აღმოჩენა გამიკეთებია. თქვენ წარმოიდგინეთ ლიტერატურული პერსონაჟები, რომლებიც მე მეგონა რომ ცხოვრობდნენ სხვა სამყაროში, ბავშვებმა და ზოგადად მათმა შეხედულებებმა დამანახეს, რომ ისინი არიან სულ სხვანაირები, სულ სხვა განწყობით, ადამიანური ურთიერთობები და ადამიანური ვალდებულებები მათ იმდენად კარგად იციან, ზოგადად საუბარია მოსწავლეებზე, რომ ხშირ შემთხვევაში ზრდასრულს და ცხოვრება გავლილ ადამიანსაც კი შეიძლება დახარბდეს და რაღაცა განსაკუთრებული განცდა გაუჩინონ. ვუსურვებდი ყველა მოსწავლეს, ყველა აბიტურიენტს წარმატებას, სწავლისადმი განსაკუთრებულ ინტერესს და რაც ყველაზე მთავარია, ბევრი წაეკითხოთ, იმიტომ რომ ადამიანური შეგნება მე მაინც მგონია, რომ წიგნიდან ყალიბდება.